გამარჯობათ, მოგესალმებით. დიდი ხანია არ გზა ვიდეო არ გადამიღია და ამის ძალიან ბევრი მიზეზი მქონდა. ჯერ პირველ რიგში ის, რომ ძალიან ცუდი კრახი განვიცადეთ ამ სერვერზე. ვიღაცები გადაგვეკიდნენ, მოკლედ ჩვენი ბაზა დაგვირბიეს, ბევრი ცხოველი მოგვიკლეს. მერე გადავედით სხვაგან და იქ საერთოდ დაგვანგრიეს. ანუ ვიღაცები მოგვივარდნენ და საერთოდ ყველა ცხოველი მოგვიკლეს და ანუ ამ სერვერზე შემოსვლას აღარ გვინდოდა ერთი პერიოდი. თან რა ამ სერვერზე შემოსვლა მაინც? ხო, რა და ანუ ისეთი თემა არის, რომ ეს სერვერები რა არის, ზოგი ძალიან დიდი ხნის და ხალხი ძალიან განვითარებული არის მოკლედ და ტეხავს რა იმათთან, ვინმე თუ გადაგეკიდა. და გადაგვეკიდნენ იმის გამო, რომ ზოგ-ზოგი, ანუ ხალხი, რომლებიც ყავდა კლანში, ხა არა საჭირო ვინდა როგორ, ანუ ბესპრიჩინა მოკლეს რა ვიღაცის ცხოველები, რაღაც ვიღაც ნუბები დახოცეს და მერე იმათმა უთხრეს ვიღაც ლიერ კლანს, მოკლედ რა, ანუ დებილობები აკეთეს და მაგის გამო ჩვენ დაგვანგრიეს რა. ხო, ნუ შესავალი, შესავალი. ეხლა ანუ ცხოველები ფაქტიურად აღარ ყავს, რაც ყავდა, მაგრამ აი ეს მგელი ყველაზე ძლიერი ცხოველი რაც ყავდა დაგვიბრუნა. ვისია? ბიძას, ბიძას. ხო, ჯეომაქსის. და ეხა გეტყვით ვინები ვართ, ანუ გიორგი, ლარსი, ჩვენი მთავარი მონადირე და მომთვინიერებელი. დათო საწავიდა. სადა ხარ? აქაა. დათო რესურსების და მძღნერების მთავარი მგროვებელი. და ჯეომაქსი, ჩვენი მშენებელი. და მე აქვე ჩემი აშენებული რაღაცები გოდი. ხო, ჩვენ და მე, რავი, მებაღე ელექტრიკი და ცოტა ყველაფერში. გოდი ერთა. ხო, და ეს რაღაცა საშინელება აშენა აქ, მაგრამ ანუ აშენა ესეთი ტივი შენდება, ანუ ეს ცურავს წყალში შედის და ანუ ეს ავაშენეთ, იმიტომ რომ ერთი პერიოდი აქ ვინახავდით რესურსებს და გაგქონდა ზღვაში შორს, რო არ დავერბიეთ და ასე შემდეგ. და ეხა დღეს, ანუ მე არ ვიყავი და ბიჭებმა ჩვენი სახლი ცოტა იქით იყო, ის პირველი რომელიც ქონდა. აუ, კაი, ნუ მესვისრებს, ეხლა უნდა დამაძინოს. აი, და მოკლედ, ანუ იქით ქონდა სახლი და ის რომელიც დაგვირბიეს, ის დავშალეთ და ავაშენეთ აქეთკენ, უფრო ცოტა კაი ადგილი არის და თან გადავხურეთ, რაც მთავარია აქ უნდა გადახურული იყოს, რომ ვინმე ჩიტით არ ჩამოგიფრინდეს რა. და ეხლა გვაქვს ესეთი სახლი, ამ ხეს მალე მეტალით შევცვლით და ანუ ვცდილობთ რომ განვითარდეთ და კიდევ ერთხელ არ გავიმეოროთ ის შეცდომები, რაც მაშინ ვაკეთეთ. ჯერჯერობით აი ცხოველები არ ყავს, ეს რაპტორები ყავს ყველაზე ისეთი, ანუ პირველადი ცხოველები არის და ეს დოდოები. ხო, და ეხლა მივდივართ უკვე მე და გიო, მივდივართ რომ მოვითვინიეროთ დიდი ჩიტი, ანუ პირველ სერვერზე ყავდა არგენტავისი ქვია. აი ზამთარში უნდა წავიდეთ და ანუ ამას გადავიღებ, გაჩვენებ თუ რას ვაკეთებ და როგორ როგორ ხდება. გიო, ისრები გაქვს ხო შენ? კი, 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 всё, წავედი. ისრები გაქვს, ისინი დავაი წადი. წადი თენდება, წადი მოშორდი, წადი. წადი, წადი, გზებიც დამილოცია. დამზიმებული ხო რა შენი მგელი? თუ პროსტო მიდიხარ? არა, მივიღე. აა, ხო, მე სარ გამიკვირდა როგორ ვეწევი მეთქი რაპტორ. აა, ხო. აა. ორი ხალი კიბე დაკრახტე, შეგიძლია? დაკრახტე, ხო. ისე მე მგონი აღარ გჭირდება ეგ იყო ჩირაღდანი. ტანსაცმელიც აღარ გვაქვს საერთოდ, მაგრამ პრობლემა არ არის რა, ძალიან მალე გავაკეთებთ ყველაფერს უკვე. წავალთ ეხა იმ ჩიც მოვითვინიერებთ, იმიტომ რომ გჭირდება ძალიან ბევრ რამეში. რესურსების მოსატანათაც გჭირდება. ცხოველების მოსაყვანად. ცხოველების შეგიძლია, ანუ ძირითადად კიდე ეხლა რატო ჩქარობთ იმის მოთვინიერებას, რომ შეგვიძლია არის დიდი. დიდი ხო რა, ანუ შეგვიძლია იმითი სკარპიონები გჭირდება, ანუ მორიელები იმისთვის, რომ მორიელის კვერცხით კეთდება ისეთი კიბლი ქვია, ანუ ესე რომ ვთქვათ, რავი რა, საჭმელი, რომლითაც მალე ითვინიერებ რექსებს, ანუ ტირექსებს, ტირონოზავრებს. აი აქ ვიღაც ჩვენი მეზობლები. Hello guys. Hello. How doing? Okay. აჰა, მახო. წამო, წავედით გიო. სადა ხარ? აი, ჩიპთან არ, სახში მოდიო რა იტოში. გიო, სადა ხარ? აჰო. ხო და ნუ მოკლედ ეს ჩიტი გჭირდება, ამ ჩიტით დავიჭერთ, ანუ პირდაპირ. ხო, ხის კიბე გინდოდა, ხო? ორი ხო, ორი ცალი ხის კიბე.
წავავლებთ, ანუ ჭალებით მოვათრევთ სახთან სკარპიონებს და აქვე მოვიშინაურებთ. ეგა? ეგ არის, ჯიგ არის. რატო ცოტა ხანი მასალის. ხო, კარგი. ასევე, ანუ მოვიტანთ მეტალს და სხვადასხვა რესურსებს და მოკლედ, ანუ მალევე გავაკეთებთ ყველაფერს რა. ამიტომ ეს ჩიტი უნდა მოვითვინიეროთ დღეს და ასევე ხვალინდელი ჩვენი ზადაჩა გიო იყოს თუ დამეთან ხმები რომ მოვითვინიეროთ პოხუისტა. პოხუისტას მოთვინიერება ფრად დრონდა, თორე ისეთი არ არის, არის ადგილები სადაც ბევრი არიან. ისე დღესაც, ანუ დღეს ვერ ვიზავთ. დღეს ვერ. მაგრამ ეს 25 დღეს გადაუხური, ნახე მეტალის ისინი ჩაუხდა. ხო, აი ესენი რუსები არიან, სხვათა შორის, ანუ ჩვენ დამი კარგად არიან განწყობილები. დაგვეხმარნენ ერთი ორჯერ ჩვენს, ანუ ესენი კი აი კარგად გაძლიერდნენ, ეს კაი ადგილასაც ცხოვრობენ და ნახე რამ ხელა სახლი ჩაუდგიათ უკვე მეტალის შეუღებიათ კიდევაც. ანუ კარგად არიან, აი. წავალ მივესალმები კიდევაც, ეს ამათი ისა, ხო? აჭედა სერვერმა. რამდენი არიან? ბიჭო, ესენი არიან ბევრი. ბევრი არიან, ხო, სადღაც. სად? აი, აგერ მივალ მივესალმები რუსებს. დაწავი. აი, ესე შეგინდა არაფერმა დაგწყოს, არ მიხვიდეთ, ორი მაგუზი. ახლა ხდება იმათ შეგინდა. ისადე, ხო, ბევრი ცხოველები ყავთ. ერთი 5 რექსის ფუტხე და ორი ბრონტო. 3 ტერადონი, 4 ტერადონი. ო, აი, დიდი ჩიტის ყავთ. აი, ეს დიდი ჩიტის ყავს. პრივეთ. მადლობა მოუხადე გუშიო ის მოგვეძი თო ყავ. ო, ეპო. პრივეთ, რიბიატა. спасибо, ვი нам очень помогли вчера эти дали. хайди. давай увидимся. წამოლას. აი ეს დიდი ჩიტიც, აი ესეთი ჩიტით დაგوارბიეზოთ, აი ნახეთ რამ ხელა ის მიყავს ჩიტით წავლოს პილოს. ბიჭო, ისიც მიყავს ამ დიდ ჩიტს აზე ხარ? რა და რექსაც წაიყვანს. რა და მამონტი წაიყვანა ამ წუთას ჩიტით. ნახე ხა ხეს რას უზავს ეგ მამონტი? ხეს მოჭრის და მოიყვანს. მომისმინე ხო და ეგ ჩიტი ანუ წონა თუ აგდიდი დაგაყველა ხე. ხო, დაგა ყველაფერი. მაგრამ სათვინიერდება ეგ ჯერ არ ვიცით. მე მგონი სადღაც აი იქ მთაზე. ჩიტი, ეგ ჩიტი არის, მე მგონი ცალკე კონსოლი აქვს მაგჩიც, ანუ ეგ ჩიტები ცალკე კონსოლი. მე ვკითხავთ რუსებს თუ რამე არა პრობლემა გვეთ. არა, არა, მაპზე ნახე იგი სადაც არის ვიცი. ო, მაგრაციო. ხო, აქეთ მაგრაციო ტანსაცმელი არ გვაქვს საერთოდ, თუ გახსოვთ ჩემ წინა ვიდეოებში ქონდა მეცვა თბილი ტანსაცმელი და რაღაც кай-кай რაღაცები. ისა და დიო, აქ რა გვინდა ჩვენ? ესე ავა, ავაჭრათ ზევით. როგორ? ესე ავაჭრათ ზევით, აქ რა გვინდა? ო, არა, პასუხი. ბიჭო, აი მეცა პატარა ამ კრისტალებს ერთი მოგთხრი რა, იმისთვის მინდა. ორი ცალი კრისტალი მინდა. ხო, წავედით. სახში რომ მივალ იმას დავიმზადე. სამე პასტა უნდა მოს. აი, სახში. ვე. აუდი ვარ, აუდი ვარ. აუ, ვაფ, და კარატო არ. რა არის? აქ ძნელია მოთვინიერება, ამას ჯობია შევიდეთ ჩიმი. აი, ხორც რატო არ წაიღეთ? იქ თაზე ავიდეთ, აი. ო, იქ არ მივდივართ მე, რა სად მივდივართ? ეს თაზე, არა, აქეთან მეტალის თაზე, აქეთან რატო წამოვედით, მაშინ. მე რა ვიცი, შენ მოყვებოდი მე. ესე წავალ და სადაც შეხვდება, იქ დავაგდოთ. წამო, წამო, აი ესე წამოპირდა მეტალის თაზე მივიდეთ, თორე აქ მე სუჩი გავიყინებ. ო, ბაზარი არა. ხორც საჩივი როარ გაფუჭდა ეს. აი, რომ მოვალ იმ სავიჩინეს დაუდგავ და ვაფშე, ну, დღეს ვერ მოვასწრებთ, მაგრამ ხვალე შეიძლება მაციوارიც გავაკეთოთ რა. ხვალე მაცი, ან ხვალ რა, ანუ ხა არგენტავს თუ მოვათვინიერებთ დღეს და მალე ვიზამთ, სამ სკორპიონს დავაძინებ, დავაგდებ მოსათვინიერებლად და ორი ჩიტი ვივლით მე იმაზე რა. ხო, ბაზარი არა, შეიძლება მეტალის მოტანა. ვაფშე, მე რომ მკითხო, დაჟე პატარა ჩიტებით უფრო სწრაფად ხდება ვაფშე ეგ რა. აჰა, დავაი იმას რომ აქ დიდ არგენტავის რომ მოათვინიერებ, არის დიდი არგენტავისი წამოიღებს ერთი 500 ის მოგაქვს. 500 მოაქვს რა, იმას მოაქვს 100, 150. 500 არა, უფრო სწორად 1000 მოაქვს. 1000 არა, 7000. არა, 1000 ეს ახლა გაშტე რა, მშობლამდე ნერვები. ჩო უკვე 1000 მოაქვს. ხო, თუ ძალიან გაკაჩე კი, მაგრამ ეგრე ადვილად არ მოაქვს. ანუ საერთოდ რო გააჩნია როგორს მოათვინიერებ და
Ну, короче, что и раз уყავდა, მოქონდა 500 მეტალი და ანუ რაც 60 ლეველიანის რომ ყავდა ჩიტი, იმას 150-მდე მოქონდა, მაგრამ ის ძალიან სწრაფად მიდის და ეგა აქ რა პლუსი, ორით რომ მიდიხარ იმითი. Короче, სადღაც 9 საათში 1-2000 მეტალს მოიტან რა ძმაო რა. მახოს მეტი ხარაგა. Да. Ойд мити пара. Как рахтеба? Опа, опа, 13. Ойд мити. Дарис? 13 наркоис არ დავიქრია და არაფერი მეტი არაფერი არ მოკლა. აი. Არა მაქ არა, არაფერი არ მაქ, вообще ისეთ დაცარიელებული ვარ вообще. Даже ისეთი მშიერია კაცი ხლო გული წავა სადღაც. ეგოები დაიმახსოვრე სადაც არიან. ბიჭური წავუღო ნარკოტიკები. ეგოები რა თქვი, რა მოვითვინიეროთ? Ანა, არა, რა მოვითვინიეროთ, ხორცი აქ რა. Ა, ხორცის პონჩი. ბიჭო, ხორცი რა იქითკენ ისენიც არიან დიდი ცხოველები და ვინან დიდი ცხოველები იმდან არის ხორცი არის ცოტა რო ამიტომ მეტალების მთაზე არა ზამთარში უნდა გვეჩალიჭა რა გიო რა არა ზამთარში ძალიან გავიჭედებთ აი ვერ ვოლახ აი აქ ბრონტოები ეს ვინმესია თუ პროსტატგანა პროსტატგანა ხო და ძალიან ო მაგ მოდი ანას კარგი დაიც დაიც ხა დავიკარგე აქ ჩიტთან მოდი მაგ სადაიკარგე აგე მეტალების თა პირდა ой что-то акцию გამოვითხოთ ეგ იმის არგენტავსი არ არის პრობლემა ხო ის უკვე შეგიძლიათ კი გამოვითხოთ სადა ხარაბა ანუ როგორც ვიცი კიდე თამაში ანუ საბოლოო რელიზი შედგება ორ თვეში ხო სადღაც ეს ორ თვე ნახევარში სამ თვეში ორ თვე ნახევარში სამ თვეში და მანამდე ალბათ ბეურ ბაგს კიდე გაასწორებენ აი გერაინაშტერ ან როგორც ასეთი ბაგები არ არის უფრო დამატებენ უფრო სულ ყოფილს ქიან თამაშს რა ხო არა ბაგებიც როგორ არ არის რო იჭედება ცხოველი და თავს როყო შიტი აღარ იჭედება რაღაც ხო ჩიტისის ისქნეს აუღურ არა ეხა ცხოველებს კუდები როა გამოყოფილი შენობებიდან და აი გემიდან გუშინ წყალში რო ჩავარდი და ეს ბაგია ეგ ამარა რო დავიძინე და წყალში რო აღმოჩდი და სხვა სკვაზნოი კედლებში რო გადიხარ ამარა ბაგებია რა გაგატი გასწორება ეგეთი ადვილი ხო და გამეუნა გაასწორონ ადვილი აფერია რა ამარა რაბოჩი მაგრაფტორით რო წახვი და დაინადირო ვერა ვერა ის იმით ინადა აი ეგ ფოტოს მოგიტან ხორც მაგრამ ბევრს ვერა აგერ ფოტა არა აგი არგენტავის აგერ გასწორა ლეველი არის გაგ დურბინტი ბინოკლი აღარ მაგრამ ამა ესე რას გავიოთ რა ლეველი ეგ ერთაშდა ერთი კიდე აუ სკორპიონებს ეჩუება წამოვა თან ეხა ამას ტროპერი ეხება წეული სკორპიონებს ეჩუება რა გაი იმა ხო ისა ცოტა ინადირო ესა რა ლეველია ბიჭო დააスポილდა. ხო, ხო, ვერ ხედავ ლეველს მე. 8 ლეველი, მოდი დავაგდო. 8 ლეველი? ხო. აზარი არა. დავაგდოთ რაც არის ეგ არის. სადა ჩემს. აუ, ტენე 1 წალი. აუ, ლიშბი არ მოხდეს. კაი, დააცადე. დააცადე მოემატოს, ცოტა მოემატოს. აი, ეს ტენე. ხო, შუბლი. ეს უდანს. აი, ეს ეს ეს. შემიძლია. მოკდა? ხო. ეე. აი, წამოიგებს კიდე ერთი. აი, საგაუ. ჩემ არაპტორმა რატო დას ხომ აი, ეს პასივზე გადავიყვანო მას. აუ, დათო. ა. უნდა მიშველო რა. ბიჭო, პასივზე გადაყვანა იმითი არის, ხო, მოიცადე? რა? ის კიბე კაროჩ დავაყენე და რავი გაუბერა და სხვაგან დაყენე. აუ რაღაც კნოპკა მასწავლე შენ. დემოლიშნი. გეტყვი ახლა. აა არ მჭირდება რა და კიბე. ვის? ბაგი კრაფტა მაგ კიბე. არა, არ მჭირდება არა. ერთს. აი საგერ გადავიყვან კაცო. ეგერ ვისო პასივი. აჰა. ეგერ. ხო პასივი. რა სწორე? ხო, კრიშაში ასწვლელი გავაკეთე და. მაგ კიდე თუ გინდა დაგეკრაფო. კაჩ კაჩ კაჩ. არა, აღარ მე. აი ჯდება. ეს ხო მაგარია რა ძაძეს. ჯდება თან დიდი თველი მო. ორცი დააスポინდა მახოთ. აქვე დავაგდოთ რა და ქვევით ვინადირებთ მე. მე დავტოვე ჩემი ჩნისა. რაპტორა იქით. დავაი დავადოთ. ვახშენი. მოკდა ბიჭო რა ეს. მეტყობა დაკლებული ხონდა. არ თავში მოვარდ ჩემი ბრალია მარა. მერე რა თავში რო არტყო რა მე შიტი თავში ეგრევე კუდება შენს კიდე ჰედშოტებს ეს მომი
დედი იქითაც არის წამოღო. აი ესა ჩემი სამომიყონებს თავტო. რა ხო? რა ხა? ორი ჩიტი მოგვიკვდა. ერთი ჰედშოტ დაუნდობდებოდეს. არა, არ ყდება ჰედშოტი, ერთი კი არა, 800 გამირტყია მაგ ჩიტისთვის. მაშინ ახსოვს და არ ხარჩება. აგი ერთი ზევითა. მეცადოთ რომ ტანში გავარტყათ მაშინ რა. მოდი. მეც თავში გავარტყი არა და. აუ ეს ახალი ნამაზე გარტყმა და. და მივალ ახლოს დაგვესხას თავს რა. არ დაგესხა. აბა რას. ჯერ დაესხება თავის თავს. აუ ეს რა. აი საერთოდ აი ფენ დავადე. просто მე ცოტა ისრები მოხდეგა. აი ეს რა. მოდი. აჰა, ტენე. ი, მარა დიგით არ ამბობ. ჩამოვაგდე? აი. დიდი არ ამგონია. 16 ლეველი ამ შენ. რა ვაქვს? აჰა, მეორეს ვტენი. Battlefield skills, блядь. აი მე თავში გავარდ. არა, თავში არ გაარტყა. აუ ეს ბზერას მინა. აჩქეთ, აღარესო, აღარესო, всё, всё, всё. დაძინე? დაძინე? კი, კი. აუ, დაძინე. კარი? აუ, რა ცუდი ადგილი. რატო ცუდი ადგილი? ამოსვლა. ახო. კაროჩე. რაშები? აი, ეს ხორცი არ გვაქვს ვაფშე? შეშ. აი, ეს სა ხორცს ჩაუდებ, აგე ნარკოტიკი. შეშები არა, ხორცი დაასპოინე. აგერ. წავედი ხა მე იმას. ანუ დავაფუჭო ხო? პირველი პრაიმი ჩაუდე ხა მე. პრაიმი ჩაუდე? რამდენი გინდა? ერთი 20, 30. მიდი მაშინ შენ გლით წადი ჯერ ანუ მონაცვლეობით ვიაროთ რა. არა, წამო შენ გამომწევ. ჩამხ. ანუ რამემ რო შეგვიჭამოს აქ ესა იმის მეშინი? აა, რა შეგიჭამს აქ რა. ბიჭო, ერთი ცეცხლი დაკრაფტე რა, ხუცებ რო დაღამდეს რო მოვაგნოთ რა. ბიჭო, ერთი კაცი დარჩით. არა, შორს არ მივდივართ, აქვე არის ბრონტოზაურები და. მე აღვხვდა. რომელი ლეველია ესა? 16. ო, ნორმალურია რა, კაია. ალბათ ვეცლებით რამდენი ხო? კაია რა, უცებ გავზდით ბიჭო იმ დიდის მოთვინიერებას, უნდა ძალიან დიდი ხანი და ამას მალე მოვითვინიერებთ. და 159, აჰა. 361 აქ ეს სამ. ო, ნორმალურია. ჰა? 200 მეტალს ამოიღებს. ო და მე მალევე გაიზდება ვეც მოუმატებთ 1500-მდე ეგრევეობს. შეშა შავდებ მოიცადე. აუ აი რა ადგილია იმენაჩი. ხო. ხო მარა გინდა. ნატო ნარკოტიკი გინდა თუ რა გინდა? ნარკოტიკი უნდა გავაკეთო და სპოილერი. შო. ძალიან ცოტა. ნახე რა იმენაც ის. მოუარე. რატო მოვიდი რა მინდოდ ამასთან? ნარკომერიკი არის დოხული. ა შეშა რო ჩავდე. აუ კიბლების garaში იმე ჩიტის მოფინიერება არა. შელაზე ავხდი. და თუ ეგ ჩიტი კიდე ვერ მოითვინიერე? ვერა ბიჭო, კიბლების garaში იმე. ხო, კიბლების garaში, მაგრამ არა, პირველი ჩიტისთვის ეხა ღირს წვალება რა. რა წვალება ჩაუდე ხორცი და ეგარი. ხო, წავედით, აბა სადა ხარ ისა გიო? ხემო ჩა. ნუ ფილად არ ახტე ხო რა. არა, ხო, ნუ რაპტორიც იტანს ეხა. სავით 2000 და მაგითარა ცოტა დაკეთ მაჟუ მაჟუ შენგან მაჟუ აი მას და ისენ იქითკენ რო იყვნენ ბრონტოები? ო ვიცი რაც არის ბრონტო აგერა ვარ ხო ხო მე ვერ ხო აბა ხო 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 აი მე შენ რა ხდება ო ახი აჰა აი წად ოჰო რას ხტუნობს ისე ცოტა უდევს ხიმას ხორცი რა ისე. აა ეს ეგ ეგ ყოფას და ხა. მე მელაჭავს. და აგერაც დაშდა სადაც არგენტავის დავინახე. აუ ვიეთ. აუ მთავარი მოკლედ ფიშის გადახურვა რა. ძალიან შორს ხორცავდი. აუ უკეთეს ვარიოს მე. აგერ პრონტო დავინახე. ხო, წამო შევჭამო. ცეგა ეგარ. ერთ ცალ, ერთ ჯერზე ერთ ცალ პრონტო ჭამთ მარტო. ხო. მეც ასე სტამინა მეცავ ისო და შევჭამოთ და
აუდი შეგე. შენ არ შეჭამ, იმიტომ რომ შენ ვერ ამოვა. ხო, არა, მე არ შეჭამ, მე პროსტა მოკულაში მოგეხმარებ. დავაი, წავი. აი, ჩემი დავიღალე. ჩემი ვერ ჭამ. აა, გავიწია. აი, ნუ მას შევჭამ. ორი ცალი ამოიღო. ორი პრაიმი თი მარტო? ხო, დაიცა ამ სტეგოსაც შევჭამ მე და მინდი შეჭამ ეგეციებს მე. ვაფშე მაგების ამოსაღებად მე მგონი კატა, ხო მაგარი? ა ა აბა სამი ცალი გვეყოფა წამ. აგე სკორპიონი ვაფშე. ხო არა ვიყვანოთ იქ და ესეც მივაკლათ. არი და სკორპიონი. აი იყოს დაიკიდე რა ჩიძე ვიჩალიჩოთ. სადა ხარ ამ ვარ ხარ. და მაგ შენ აუ ეგერს ის ეს არგენტაუს რა ლეველია ნეტა და ეს უკეთესი ადგილიცაა და ბაშო ორივე ერთად რომ მოთუნი ორივე ერთად რაღაც მეუნი ვერც ერთი ვერ გამოაბოლოს აა აქ თუმია მაშინ იქ უნდა გავიყვანოთ ესეც ლეველი ნახევა დით ნარკოტიკებს მოგაცვით საჭმელს მოგაცვით მე და მაგარი ეს 20-ა დავაგდოთ 40 ხარ ავიყვანოთ ზევით თუ რა უკნათ ანა რაღაც მოდი აქ დავაძინე. აი, ო მაშინ ერთ შენ უყარავლებ ის უნდა ეგ არის რა. ახო შენ ახლა რა ფორით რომ მიგიხარ? არ დავაძინე რეგო. ა? ო მეთქი, რომ სუდად მომახტნენ ეს ჭიები ახლა. ჭიები მოგახტნენ? ო მეც მომახტნენ. ოხ თქვენი სად არის? თავში აღარეს რომ თავში ცათი არ მოახო. ოხ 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 ოხ. დავა ვიფერ გაიარა ამატარებელმა ამის დედა ამჭიებმა კიდე რა იციან ეს უძრო დროს მოს ნახე რამდენი არიან ო მე კიდია ნახევარზე რომ ჯერსიც კიდია მარა ისარი დარჩა ნახე კივერ მოყარი ბიჭო შე რა მოკდა მოკდა ხო წამო წამო იმას მიხედოთ რა დაიკიდე ეგ აუ იმენა და მოკდა შევჭამოთ ესე ადვილა აა ერაუ თან 40 ლეველი სიადვილეთ არ მოკლებული. დავდი. სათხარ. ეს დაუჯდე პილზე არ ჭიებს ხო? აჰა. ამო ის რამე მას შეგვიჭამოს სამ. არა, იქ ვერავინ ვერა, ვაი. ნახდა თუ ერთხელ ცხოველი ვერა, ვაი. ნარმარა ის არგენტავისი რომ მოვიდეს. არგენტავისი, არგენტავისი არ ჭამს, თუ მკრავი არა. აი, გრამ ფილიქს უნდა. ხო, ვიცი. ბახურაშები ხო შე. დამარ ჭამს ეგ პრაიმითები არ გაგვიფუჭე, სამი გაქვს, ხო? ეხა სამი მაგრამ ჭამს. აბა, რა მეოსება იცი ეს რაპტორი რო დადის და კუცრო იქნებს რაღაცნაირად საყვარელი. ეგ კიდე ეგ მაგ იმას მიშურებო, მაგიზიანებს. არა, მე მაგრამ მეოსება. თუ გაგიზიანებს მე ფერს პერსონაჟი გადავწევ ეგა. რას დაეტაგე? აუ, აუ, რატო მოგეყვანა და აგერ მივაგდებ? ნარკოტიკი არ უკვე. ოღონდ ეგეც მართალი. აი, ამო მიდი ჩაუ. ისე ერთიც რომ მივაგდოთ, ბიჭო, კაი იდეაა, და. აა, სპოილდე, მახო მითელი. რა სპოილდე? რა სპოილდე? რა გავაკეთოთ? არა, რა გინდა ნახე, რამდენი მოემატა. წავედი მივაფსალ და იმედია ამ მოთვინერებულშიც არ მომიგო. ჰა? შეშ არ გაქვს ცოტა ის არა ხია გიორგი ახალ ჩავ არი მე ჩავდე ეს ჩავდე ეჩი ჩავდე ეჩი უკეთეს აი მალე იწვის და წამო ხა ჩავდეთ ხა ჩავდე პრაიმითები просто მე მშია და ეცა მოვაცალო ამას პორციები და დავაგუჩი ისე გინდა მოგცემ ერთ 4 ცალ ხორცს, მეც არა მაქვს მეორე 7 მაქვს. აა აა. ა მეც მშია შენ წარმოიდგინე. როგორ გატეხა ის რომ მოკვდატო? ვინა? აი ის ჩიტი, იქნება კიდე გაიჩიტება კაცო.
ბიჭო, კაროჩე, მე მგონი თავში გავარტყი ახლა, თუ რა მოკლა. ოი, მე რა ხელაზე გადავხდი. მე თავში მოვარტყი, აუ, მე არ უნდა კლებულდეს. ამას წინ გახსოვს მაშინ, რო დავაძინეთ დიდი ლეველის ეგეთ ჩიტი, დათოს რო შეუჭამეს. მაგას იცი რამდენი ის არის გავარტყი? ერთი, არა, 100 ლეველი იყო. იმას გავარტყი ერთი 40 ის არის, რავი, ჰედშოტით ადაღარ გავარტყი, თვალში, ცხვირში, ნისკარტში, არა? მაგა პატარა თავია. აუ, ნახე, ორი ცალი სკორპიონია, ეგენი. მაგა კიდე დაგაკეთე. რა? აუ, ერთ კბენაში მოკლა ორივე? რა მგელია ესეთი? რა მოკლა? არაფერი მგელი მაგარი ყავს. მისკვილი, ჯეო მოხსასკვილი. ერთი სპოილერი. ეგრევე კლავს. ამ ჰაიდებს უფრო დიდი გამოყენება უნდა. ოიმე, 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 ოიმე. წამოა ეხ ჩავიდე თქვენით. ეხლა რა მინდა მე? ასლევიანის ტეგო. ოდია. შევადგენ ჩეჩეჩეჩ. ოიმე, ოიმე. აი, შო. ის საწავიდა ის ორი ბრონტოზავრის სამიროიდი ერთად, სადაც საქარით მე. აგი. სათქო მოხვედი? ა ნახე, სადაც ჩვენ ცხოვრობთ, ჩამოვედით. აუ, სადაც ჩვენ ცხოვრობთ, იქ ჩამოვედით მართლა. აი, აქ ცხოვრობთ, აი ეს ჩვენი ანუ რო გადმოვედით იქ რო დაგვარბიეს, ამ ადგილას დავდგით სახლი, აი ჩვენი სახლის ნარჩენი, რაც დარჩა. აი, დაგვინგრიეს სულ სახლი. ანუ ეს კაი ადგილია, იმიტომ რომ მეტალების ფასთან ახლოს არის და ხოდო აი მე რაღა მეგამართა ყუდიო ჩემს. იგი გაიცეს. ერთი ცალი მარტო რა კონტია? წამ მობა იქით არ არის რამე? ყურები მაგრამ არ ჩემს. მე ფისკა არ დაიჭი. რა? არნო, არნო. წამო შევჭი. აგე ის არის. კიდე ერთი ცალი ბრონტო არის. წამო პირდაპირ. აი წინ. მოდი ხარ? კი, მოდი, რა შორს არ გავიდე. არა, არა, აქვია. ეს ერთ კალმა შევჭამე. მიდი და მოდი მე ეს ბრონტო. მე ამას დავცხებ მანამდე და მოდი. ბიჭო, მე ნავიძლევია. ო, აუ ეს თარა მაგარი ადგილია ცხოველების მხრივ, მინდა ყველა ცხოველია და. ბატო. ჰა. ბაკო დებერი ბა, ბაკო ბერი. კი, კი. ამდენ. ერთი 400. ჩემი რაპტორი ჯერ ძალიან სუსტი არის რა. გამოვიცალო ხა. უცებ შეჭამს მგელი. დიდი ლეველია. ო, დიდი ლეველი თუ ეს. ეს სტამინა მგელი და სტამინა. აგრო, აი, ეს რა ისა მე მოკლა იქ. დაიცა და ეს სტამინა მაგ ნორმა. აჰა, მოკლა, აი. Thank you dato. Ох, хела ესე. Мезо. Аха, მომუმატებ მე. გასპოილე მე? ჰა? შეჭა მე, მოგცა რა. მე გაქვს. ას რაღაცა დავასპოილე. აი, მოგცა. დავაი დაკრა. სიხარ არ მოგცა. კიდე მოვაგრო. თავკნათ. აბრუნდეთ ახლა უკან. ბიჭო, მე მგონი მაინც წერაქვით ამოღება ხო არ ჯობია. არა, არა, გადავეს რა წლის ესე. ამა ჩემი რაპტორი პერადონს თუ შეჭამს. რეზერვ თუ შეჭამს. არის სტამინა ვირებინებ ხა სტამინას. ეს ერთი ჭამა არ მის მან. რამდენი ცალი გაქვს რო ის? ერთი ცალი, სამი ცალი ედო ხა უცალ შეჭამდა უკვე. სამი ცალი ედო მგელს პრაიმითი? აი იმას, იმაზე იძახე. ხო. და ხა ერთი ცალი გაქვს მარტო? ხო, ხა ერთი ცალი. ამო აუტანოთ და კიდე ჩამოვიდეთ. აქეთ ჩამოვიდეთ და წინ გაუყვეთ რა, იტოქში მან დარიან მონსტრებს. ანუ ეს მაგარი ადგილი აქ მე შეიძლება რომ მოუძლიერდებით ერთი სახლი კიდე ავიშენოთ რა. მომ მომც ერთი სახლი. ეს. ო, კაია, წამო ჩავიდეთ. ჰალელუია. აი ეხა სადაც გარბი ხარ, აქ მომიკლა ის კაკრასის არაქია. აი რა ქვია იმას? ჯავშანა რო არის რა. ხოზე ხა. ეგ იმან წითელმა რაპტორმა აი ზუსტად შენ სადაც არ ხო ხო ის და აქ არის ხო ხო ის და ხო ის და არა ის მეორე აი ის რა ჯავშნიანი როა რა მეორე რა რა ქვია
წვეტები როა, წვეტები. ისა მახო ნარკოტიკს კრავდა? ხო ნარკოტიკი ხავდება ის 84 წელი. არ მოთქვენია და ის ისე. რა? ა ისა. აუ შენი. არა რა მოთვინიერ და მე ამის დოდოს იმის ტიმლის გარეშე აზრია რა. ჩიტი არა. რომელი ლეველია რა? 28. ეს ტეგო გაიჩიტა. აბა. ლაკი ფეხი. ხვევით ხარ? ო იყოს ეს შენ მოდი ჩიტთან. მოვდივარ მაგრამ რე ბიჭებს ამ თამაშს. ჯერეს ტეგო იყოს ცოცხალი და მე ამოვაცი. ო რა ვეღარ მოუვედი კიდე რას დახტუნო. სამი ორი ой მე საიდან მოდი? რავი ესე ვერ ამოვედა კრუგი მოუარე. დებილობა მოსასვლელია შენ. ოღონდ არ შეიძლება ხდები ძიან იმედ სვეჩი ალოგიკურია. არგენტავის შეუძლია წაიყვანოს გელი. გელი არის ანუ რო ვთქვათ გელი არ ვთქვათ 5 მეტრი და ანტერა არის 3 მეტრი. ხო. მეტრიანი მიყავს და 3 მეტრიანი ვერა. ანტერა ვერ მიყავს არგენტავის? ვერა. რატო? რავი, ესე უწერია, გადავამოწმოთ, ანუ ეგრე მახსოვს, რომ არ შეუძლია. არა, როგორ არა, პანტერები სულ არგენტავისებით არ გვიფრიალ ეს ჰაერში. ა, კი, უწერი. კი, კაცო, რა არ შეუძლია. ჩვენ რო დაგვესხსნენ მე და მახოს თავს, ჩვენისაც უნდა გენახა მახოს და ჩემი კივილი. აი მე ჩვენი პანტერა, ვაიმე ჩვენი არგენტავისი, ვაიმე. ну гешиния мова ჩვენი დროც ირა ის უნდა მოგიყვანო მე ეს დიდი დიდი ჩიტი როა აუ ეგ დიდი ჩიტი მაგარი გაასწორებს ეგ მაგარი საჭიროა ძმო მაგითი ლუბოიცხოვეს წაიყვან სადაც გინდა ამუშავებ მოიყვან და დასარბევათაც რაც გვიქნა მაგ დიდმა ჩიტმა კიც წავიდეთ ეცა ეხავეს აჭამე კარგად მეცა ვაჭრენ და წავიდეთ აიმაო რაი აკარი სუთი ადგები. აიცა. ე, სულ ეს გადაგვ ჩა ნარკოტიკი? რამდენი? 27. 10. ო. 10 გვენძრევა. 27. ეხა 16 დაგვჭო ვაჭამე. აჰა, კიდე ვაჭამე და დაგვჭო 14. არ დაგენძრევა? არა, ესო. ვერ ამოვდივარ მიშველე. სამის ტრეგო აქვს დაკაი. ჩვენ კრუზზე. აკეთე ნარკოტიკები წამოუღე მაგჩიც. იკა. ხო. ეხა ხუთზე რო წავედი, ჩვენ დარესპაუნდნენ ესენ, რო გავშორდით რაღაცა. ანუ ეხა ხალხს რო აუხსნა რა, ანუ ჩვეულებრივი ხორცი, ანუ ეს ისე იქნება ჩავიდე. თუ აუდებს ერთ ისარი. ანუ აი ეს არის ჩვეულებრივი ხორცი როუმითი, ეს კიდე არის პრაიმითი, ანუ ცვივა მარტო დიდი ცხოველებიდან და ძალიან ცოტა და ფუჭდება მალე. ანუ ჩვეულებრივი ხორცით რომ მოათვინიერო ეს ჩიტი დაჭirdება სადღაც 3 საათი ნახევარი და ამ პრაიმითებით თვინიერდება 1 საათს არ უნდა რა ამ ლეველის ჩიტს ამიტომ ჩალიჩობთ ახლა პრაიმითებზე სათხარ აბა ისა გიორგი კიდე ერთ იმას უყურებ ჩიტს აი ჩიტი ჩიტი შენ ქვეშ რა ლეველია ხوار დავაგდოთ 3-ია ზუსტად რაც გვინდა ისაა. ხო და დავაგდოთ, მეცადე ახლა მოვიდა. 3-ი 3-ი მარკო ისაა. მე მაქვს ცოტა. მეცადე. მაგდენი დახარ, ჯე? ის ყველა მე მიავაცილე. და მე მაქვს, უშენია თუ ეყოფა მაქვს. მეცადე ტყუილა არ უსვი რა მოვიდეს. ეე, ბიჭო რას. ანაირა და აა, 1 ვთხარე მუცელში. ნარკოტიკი გეყოფა? არა, რას გო. აჰა, ეს ვითხარი ყელში. მე იმას გვერდებში გავა. მაგრამ 60 ლევერს აჰა, კიდე მუცელი.
Bolo ის არის, მაგრამ უცალში მე გავაკეთე ორი. აი კიდე. ფეხში. მე დამჭა 3. გულმკერდის არეშია, მეცაც კი წაიქცა მე. ორი ის არის დამჭა. აჰა, მახო წაიღე ნარკობერი კიდე და კრავ. გეტყვი რამდენი უნდა. ისრები რომ მოიტანო და თორეც გაიქნება. მოიტანო. ამაში ჩაალაგე ცხოველში. ო, რანაირა დაფრინავ შენ. აქ მინიმუმ 25 ის არის. არა ვახო. აჰა, ფთაში გვლიჯე. ჰა? თავკრათ მოკლას? ოიცა, წახვიდე. აო. ჰა? ამას უთხრა. კომბალს? მე არ მაქვს კომბალს. მუშტები. აუში, მოდი. მუშტები უთხრა მომკლა. აჰა. წადი და დაკრა. ხო. ეს რითურ მოთვლი? მომკლავს, მომკლავს. მომკლავს ბიჭო. მიდი, გაიცან დაჯექ შემდელზე და უტანე ის ხორცინას. მე 20 ამას მე უთხავა. მოდი ა. აა, ნარკოტიკები მაქვს, აღარ წამოიო მა. ხო, აი. აი მე ბიჭო სად მაგდებს? ხორცები სად აგე პრაიმითი 2 ცალი ოპ. და დროზე მივცე, თორე გაფუჭდება. ეგრევე ფუჭდება, ანუ ცხოველი და რო ამოიღებ ცხოველში უფრო დიდი ხანი ძლებს და ადამიანის ინვენტორიში როდეს ეგრევე ფუჭდება. აჰა, დაძინებულიც კარგათაა ბოლომდე ვაშტი. რითო სასმელი ჩამილეცა ამის. არა, განებ მოდი ჯობია მოუკლას ბიჭო. არა, ხატა ის დავაძინე მამას მე. როგორ დააძინებ მაგას, ისე რამდენი ხმა დაჭირდება? დათო, დათო. ჰა. ბიჭო, დათო, თუ მოდი. მაგას აღარ აჭამო ეგ ნარკოტიკები. აღარ ვაჭრობ. ნარკობერებს ვაჭრობთ ჩვეულებრივს და ეგ არის, არ უნდა ნარკოტიკები. მე რამდენი გვაქვს ნარკოტიკები? ბიჭო, რამდენი დარჩა რო დათო? 100 რაღაცა გვაქვს რავი. გვეყოფა. აიცა მეც მოვიდეთ დაგეხმარო. არა, არა. ოხ, შენი. თუ დამაკ. დარგი, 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 გაიწი. არა, მაქს იცოც. აუ, ამასთან არ მოვიდეს. ხო და ჩაგვეკვეთ. ო, ნახე რა. გამოიწე რა გინდოდა, მე მიხამდა შენი რა. მოდი რა. არა, ანუ. სიცოცხლე ცოტა ცოტა ჯერ მესმო. დათო, ცოტა ნარკო ის არის, არ გაქვს 1 10 ცალი მაინც. არა. დავკრავ და წამოგილე. მე ვაიმე ყველა ფერჩა. მოკლავს ახლა, მოკლავს, შუბია დაუბრიდოთ. დავკრავ და წამოგილე. არა, დამბრიდოს. ხა უნდა მოვაყოლებინო ჩემი თავი, ოი ძმახში. და ვაფშე ჩემი რეპტორი სადაა? ვაიმე არა, კლავს. ოი, თავი და ძიქ შეჭამი ამის. ჩემი რეპტორი სადაა? სარგამისტრო. ძიქ შეჭამ. ოდიო შენ ახე რა ჩვენ მე გელი არ მოკვდება მაგრამ ახე ბიჭო ვერ უკვირია ეს ერთად არ უკვირია რათო ხო მე მივდივარ და შენ ის არ აკნა ანუ იმანთან მივდივარ და სასწის წარები ღიარ დატოვა რასთან მიდი ხარ? აჰა. იმასთან მივდივარ, იმასთან. ირაკლისთან და იმასთან. იქ აქვს ნარკოტიკები. ხო, ნარკოტიკებს ავიღებ ახლა და ბიჭო, გიო, ეგ ყველაფერი, ყველაფერი, მაგრამ ჩემი რაპტორა სადაა ხო არის? ეგრე ხმოთ აგდი, ხო სამ მეგერ ჩავაკეთე. დაკეტე სახლის კარები რა. თორს არის ძალიან. დაკეტილია და არ დატოვომეთ შენ. არა. ესე სწორედ მივდივარ, მე ვერ ვხედავ და. დაიცა ერთ წამს ამოკ. აა, დავინახე. ელაფერი ჩამერე წამი. აი კიდე რა. ნაუ. ო შეშა ცოტა წამოგვეო, кайსვიდო. ისმინ რა ადგილას ხართ მოდივა თქვენ. მეტალების მთასთან, ანუ ჩვენ რო ცხოვრობდით, ხო გახსოვს, სადაც დაგვარბიეს. ხო. აი მან დედან პირდაპირ რო ამოუყვები მეტალების მთას დაახლოებით, აი მან დოარ რა. მეტალების მთას რო უყურებ ისე მარჯვნივ. ო რა, ანუ მარჯვნა რო სადაც ცხოვრობდით, იქიდან პირდაპირ უნდა ამოუყვეს ზუსტად რა. მარტი ფუგზე მიდი რა. ო არა, ეგრე კურუგი არ დაარტყას, ანუ ზამთრიდან ამოვიდეს და გადმოჭრას აქეთ რა.
ან რო მოდიხარ აქეთ ზამთარი რჩება, იქიდან როცა მოდიხარ მარცხნივ, აქედან უყურებ მარჯვნივ. აგერ ერთი ცალის დაუკდია მარგენტაუს ერთი აი რაღაცა გაუკეთებდა. აი მე პრაიმიტები აღარა. ოქნა. ეცა. მაგრამ ეხა ერთი ცალი ჩავუდე. დასაყო. აი დაუჯექი. დავაი წადი მოყოლ. სუტიტველი ხარ? მაცა მეც დამიმტვრი ხო ზმანი მაცა გარემონტე თამოიღეთ კატიდან ის და კატიდან გლიდან ის წავი და მე ვარემონტე რა ჭირდება ხაი დიდად ფიბერი ანუ კი არ არის არ და ფიბერი ორჩო ფიბერი ура цодვილები ვართ ჩემი რეები კაცო ჩიტინებს და არა ჩიტინების ზმანი არ დაიკიდეთ მაგას ჯობიერ კინები დავიკრაფტოთ ეგრე რა სად დამიტოვე ჩიტინები ვაიფე ვაიმე რა აი რაღაცები და არის პაულები მოიცა მოვიდიორ და ვაიმე გამიტყვა ირაკლი ჰა სად დამიტოვე ჩიტინები აი მე ხომ რა ჩიტინების ზმანი დაგიტოვე ზმანი არა ჩიტინები სად დამიტოვე გასქვია დაგიტოვე ბიჭო, შენ ხო დაკრაფტი არგენტავის ის ის არა ქვია, სედლი. აა, ჩიტინები იმაში დევს რა ქვია მას. ანუ იმაში რა ფილთაქვაში, მაგრამ რა თქმა უნდა რომ. აა, იმისთვის? იმისთვის. სათხა რა ბაგი უწვანეს ხივთან ხო არ ხარ? აი, ქვემოთ ხარ ჩამოუყრეთ. ჯირაფებს. აა, დაგინახ. ეგ ჯირაფები იძლევიან მე მგონი ყველა საკაი. ყველაზე მაგარი იძლევია, მაგარი როჟებია. ვაიმე, ვაიმე მომშვიდა. შიდა კაკრა ბიჭო იცი რა ხენი მანდვე კბენა საჭირი ხე მან და და ხანდახან ეგრე ბაგავს ა ვერ ვერ ო მაგრამ აი აგერა ე რა უნდა ამ ჩემს კატანგა იპოვე მე ახალ შეჭო სად ახალზე ანახი აღდა ა ჰა ვანესკივი ანუ სანახოდი აქ ეს ჩიტინები ფიქრობ მანდ ჩავდე და თო ან მანდ იქნება ან სადმე მაქვე სახში რო ფიქრობ აი ხა ხო ხო სახში რო ფიქრობ ეუნებოდი დაამზადებეთ კიდე წადი ისე რა ჩიტინები ვისი მე ის დაამზადე ბიჭო გა ხო და ისაც დაგემზადებინა ხო გეუბნებოდი არა აი აგერ წავიდე გაქრა კი ახტავარდა და აი ეგა არა ბაგებია ბრაჯანი აი ნა აი, მაგასაც წავიდე. აი, რაღაც უსწორმასწორო ადგილზე რო დგას, რო ყდება, სადაც ხდება. რა ვქნათ, ეხ ორი სამარშრუტო დარხეული გვაქვსიო. ნუ, ფაში ჩავარდა. ჰა? ნუ, ფაში ჩავარდა და უთხრა. რამე არის ნორმალური. ბიჭო, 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 ბიჭო. რა? აუ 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 სამი ცალი ისდამეს ხა თავს. ნიდი. ნიდი, ნიდი. რა დაგეს? აი დაჯექი რაპტორზე და დავაი დაზე. სამი საბლი ზუბი ერთად დაგეს ხა რაპტორზე თავს. აქ მოდი ხა. აუ ეგ რაპტორი ვერ გაუკაჩავს თვითონ სამცალ საბერტო. აუ ჩაუმაგდეს, დამაძინეს მოვიელებმა და რაპტორია ჩხუბება იმებს, საბლი ზუბებს. აგერ. შეიძლება დავკარგე გიორგის რაპტორი და მოკვდა მომგონი. ოპა. რა გიორგის არა. მაქსიმუმმა. ჩემო მაქსიმუმკდა და რაპტორი. ვიცი ეს რაპტორი წვდება. არა მგონია რომ. აი მე ბიჭო ეს არ მომიკლას, დამიძინებს ისა, მოდი რა ჯეო მაქს. ისა ჯეო მაქს კი არა გიო. აი მე შენი. ავეხეთ თორ დამიძინებს. ბიჭო. ვარდისფერი რაღაც არაა ჩამოსული, ხო ხედავთ? ვარდისფერი კი? მანდ მიდი და ახსი ნარკოტიკი გდია მანდ იმის ძირში ვარდისფერი სინე. ხო, хорошо, მე წავალ, შენ წადი ჩიც მიხარ. ხო, ჩხარა, ჩხარა, არ დაკარგო, სანამ არ გამხრალა, უკვე ხრება 60%-ზე იდგა. აგე ისაც. აი, ისე ხა. რაპტორი. აი, მე, ვაი, მე, ვაი, მე, ვაი, სად მივდივარ? კიდე. ბიჭო, ვის და ეც? რა? ვიღაცა შეუტია იმ. ვინ? ახო. რატო? ჰარიკინი მოკლა, ვიღაცის ჰარიკინი. ვიღაცა შეუტიემა ხო?
ვის რა შეუტი არა ის კიდე. ანუ ფარი ის 99 ლეველიან მა საბერა მოკლა. ან ფარი კიდე. ო რა უნდა თამე გაპირანიებს ხა. ბიჭო გარეთ ვეღარ გავდივარე. ვაიმში. რა არის? კარნო ჭამს ბიჭო. აუ კარნო? აქ როგორ ამოვიდა? შეჭამა ხო ვეჭური. კი? შეჭამა? ახე იქნებ შეჭამა. დათო? რა? ნავთან მოდი და გამინათე, ვერ გამოვდივარ. ეს ახე რა რაც. გაქრა ის ისა, შეჭამა? ახე რა. კი შეჭამა. აუ ფაქ რა მსდი და შეხო გეუნები არ უნდა მივატოვოთ რა ეგ ერთმა მაინც არ უნდა მიატოვო იტოქში რა შეო მაქს დაიკარგა რაპტორი? რაპტორი მოკვდა კი არ დაიკარგა აა მოკვდა ასი ნარკოტიკიც დავგარგეთ? სად გააძრეთ საბერტუსები და მორიელები ეგრე ერთად? ვერ მოვასწრებ გადაფრენას? ჩირაღდან დამიგდე, ჩირაღდან დამიგდე ერთი წამეთ. ვიცი სადაც ვიყავი და მომეცი და მე გავფრინდებ. ვერ გაფრინდები, არა მაქვს გრაფიკი. ისა არ გილი ამის დედასა შევიცი. ჩირაღდან დამიგდე დედა აფთქებული. ერთი წამ ფეხი წახვა? ხო, ხო მომეცი ჩქარა. აჰა, მოდი. აუ, ესა ჩავა. აჰა, მეორე წაიღე, აჰა. მეორე წაი. აი. ვაფშე აი რაპტორიც წავალ, აი პატარა ლეველიანი. წადი მიდი და მოვალ მეც, მოთვენიერდება და მოვალ. და რა ვერ დაკრაფტე დათო შენ კიდე ის ის. ვეღარ მიასწრებ. ეგ დავკრაფტე კაცო, არ მოთვენიერებული. ა. ნუ მოკლედ ესეც ესე ისა გიო შენ სადა ხარ? ბიჭო, სამკატას რა უნდა ტყეში ერთად ვერ გავიგე ვერაფერი. და ვიღაცის კატა მოგიკლავა, გიგი ხო გეუნება. მართლა დაეწერა რაღაც. და ვერ გაიქეს იმ კატებს? ბიჭო, მე ხო მივედი supply drop-თან, გავიხედე, გამოვიხედე, ვაფშე არაფერი არ იყო. ჩამოვედი რაპტორიდან და მივედი. ხო და შეიძლება ვიღაცა მოვიდა და აგრესიულზე ეყენა ის კატა და დასცხო ალბათ რა. დამეს ხა მორიელი თავს? დაგიძინა. მე დამაძინა კაცი. რაპტორზე რომ დაუჭექი ძალავდი იმ კატებს, გაიგე? ხო. მაგრამ ის მორიელს რომ ნაკბენი ჰქონდა, უკვე დამეძინა, ჩამოვარდი რაპტორიდან და რაპტორი მოკვდა რა. და სანამ შენ იქ მიყავმა. აუ რა ვიმიო ალა ვაფშე რა ვიცი მიყოლები მაგის უკვე. ახალაფერი არ არის, კარგი. სიღობა. კიბე წამოვიღო ხი ის არჩევ. აი რა, აი ის რო ენთო რატო არ მიხვედი 100 ცალი და ჩაქრა, ჩაქრა და ვეღარ დავინახ. თან სიბნელია ამია. რა ჩაქრა იქს იყო 60% იყო დარჩენილი. აა რო მოვდიოდი გზაში, გაეგრევე ჩაქრა, რომ მითხარი მალევე ჩაქრა. აბა ჩემთან არის. აა. აა გინდა შარზე ხარ შეყავს. რო ჩემთან არის აქვეო და. ო, აქვე იყო, მაგრამ სანამ მივედი, ანუ არც თუ ისე აქვე იყო რა, ახლოს იყო და სანამ მივედი ჩაქრა და ვეღარას ვიპოვე. რა რა აღარ ნარკოტიკებიც აღარ წააქვს. არაფერი არ გქო აღში, იმას რა ისედაც არაფერი არ ქონა. რა უქნათ, ე ცოტა მეტალი მაინც ხوار მოვთხარო. წავედი მე სახლში 300 ნარკოტიკს დავაკეთე. ო. და ნარკოისრებს დავამზადოთ რა და ცოტა მომზადებულები წამოვიდეთ რა. და არ უნდა მივატოვოთ იტოქში და შენ ივლი და მე დავდგები და ეგ თემა იქნება. აი, კარლოს რაუნდო და იარნის. ო, არა ბიჭო, რესპაუნდებიან რა ცხოველები. არ უნდა მიატოვო რა ეგრე, არა ვერ მოიქნა, ან უნდა მოგვეშენებინა, აქ ვერ მოვაშენ. აუ, ჩემი აზრით აქ მოთვინიერება სამთარში ჯობია რა. იმიტომ ცხოველების ბლომათ არიან, ძმაო, დავდგავთ ბოლო-ბოლო იმ 4 ცეცხლს იმ იმასთან და ვсё არ შეგწივდება რა. ჯიტვერ გათენდა მე ამის. აი, გე გიორგი. და ეგრე გავაკეთოთ რა, კარჩო ზამთარში წავიდეთ. მე ხა აქ ცოტა მეტალებს მოვიმასვიდავ და წამოვარ სახლში ეგრე მეც რა. ვითარ მოთენიერდა. მოკლედ აი ამით დავამთავრებ ამ ვიდეოს.
გრძელი ვიდეო არ გამოვიდა, არც არის ახლა არაფერი ისეთი რომ გადავიღო. ანუ შემდეგ ცოტას განვითარდებით, ანუ ამ დღეებში ძალიან ესეთი გვაქვს რომ ვიდეოებისთვის არ გვცხელა მართლა, უნდა განვითარდეთ. ცხოველები ვიშოვოთ, ბაზა გავამაგროთ, რაც ეგეთი თემა არის რა. და ნუ მოკლედ ამ ყველაფერს გავაკეთებ და მე გადავიღებთ უკვე ცოტა ისეთ კაი ვიდეოებს, ან ვინმეს შეუტევთ რაღაცას ვიზავთან გარ, ანუ მოკლედ რაღაცა საინტერესოს გადავიღებთ რა. მოკლედ ესეთ ამბავში ვართ ახლა, ანუ ყოველდღე მაინც ველოდებით მიუხედავად იმისა, რომ ცოტათი ფეხზე დავდექით, ყოველდღე მაინც ველოდებით, რომ ვიღაცამ შეიძლება შეგვიტიოს და ანუ თვითგადარჩენაზე ვართ რა, მართლაც survive-ზე ვართ ყველა და იმედია გადავრჩებით რა, არაფერი არ მოგვივა ცუდი რა და ესეც ცუდ დღეში ვართ, თამაშიც არ გვიმართლებს როგორც ხედავთ. უკვე თითქმის ნახევრად მოთვინიერებული ჩიტი შეგვიჭამა იმ დეგენერატმა, იმ დინოზავრმა და კარნომ და მოკლედ ეგეთი ცუდი რაღაც დაგვემართა რა. ჯეო მაქსი კიდე სადაც შეჭამეს კატებმა, დააკარგა რაპტორი, მაგრამ რაპტორი მაგარი კიდია ხა, რაპტორის დაკარგვა არა ესეთი პრობლემა, მაგრამ უბრალოდ კაი და გაძლიერებული რაპტორი იყო რა და დასანანი არის ეხა ეგეთი რაპტორი, არ არის ადვილი საშუალებელი. მაგედან ერთი ათკაციანი ჩახვილი მაინც გამოდის ისეთ რაპტორი. ათკაციანი ჩახვილი მაინც გამოდის და ერთ ხუთკაციანი ხაშლამას. ანუ მოკლედ ამით დაგემშვიდობებით, დაწერეთ თქვენი კომენტარები ამ ვიდეოს ყოველგვარი ედიტინგის და მაიმუნობების გარეშე დავდებ, ესე პირდაპირ უყურეთ. მაგის დროდა ნერვები ნაღადად არ მაქვს, ან ეს დღეები დაკავებული ვარ ეს თამაშისთვისაც ვერ მოვიცალეთ ესიერად. მოკლედ ესე, კარგად იყავით და მომავალ ვიდეობამდე. აბაჰე. აბაჰე. თათო დაემშვიდებ შენებურ შენებური ხმით დაემშვიდობ ხა. ნახვამდის ხო? ვისაროკე ჯომო, შენ კიდე გემაფოდონი მო. გემაფოდ. აუ გიორგა რა უხასიათოთ არის. აქ ახარ ბიჭო. დაიკიდე რა. კაი მოკლედ კარგად. ეს გიორგას. ყველაფერი იქნება ოკეი.